საქართველოს ევროპამ ევროპული რეკომენდაციის 3 პუნქტის სრულად შესრულებულად ჩაუთვალა შვიდზე პროგრესი დაუწერა. ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები კი საკუთარ ქვეყანას მხოლოდ 1 პუნქტს უთვლიან სრულად შესრულებულად 5 კი ნაწილობრივ. მეგი ნარსავიძე დეტალებით. Şepasabes dokumenti savtorebs. Dğes ertmanetisgan ganzxovebuli pasuxi kondat kitxvaze tu rato mats damati angarishi Evrokomissiis shualedur zepir moxsenebas. Mati natsili amas imit xnis rom shepaseba imaze adre momzadda vidre Evrokomissiis angarishi gaxteboda tsnobili. Amboben rom mati dokumentis momzadebis shemdeg progressi namdulad iqo, tumtsa dğes sazogadoebas angarishi mains pirvandeli saxis tsarudgines. Sxvebi ki problemas wer xedaven da atsxadeben rom sakartveloshi mqopma adamianebma qolaze kargad itsian rogor sruldeba evropuli davaleba. Tomileba ar aris es es aris ganzxoveba droshi chveni angarishi moitsavs periods 15 iunisis chatulit Evrokomissiis angarishi gamoqveqnda 22-shi shesavamisat am periodshi garkveuli tsvlebebi moxta da shemdgom angarishi romelis gamoitsema shesazlebelia daemtkhves Evrokomissiis shemisvis uketesobisken sheitsvala shesavamisat es shesazlebelia moxtes da აიციოს ასე ვთქვათ შეფასება ჩვენი მხრიდანაც, იმიტომ რომ დროში იყო განსხვავება. შეცდომაზე საუბარი ზედმეტია, უბრალოდ საქართველოს მოქალაქეების შეფასება კონკრეტულ ვითარებაზე, ჩემთვის პირადად უფრო დამაჯერებელი და რეალისტურია, იმიტომ რომ ადამიანები აქ ცხოვრობთ და ყოველდღიურ რეჟიმში ხედავთ და გრძნობთ. Რომელი რეკომენდაცია როგორ სრულდება. Თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ დიდი ცდომილებაა. Თქვენ თუ დააკვირდებით, სრულად შესრულებული რაც დაასახელა ევროკავშირმა, ეს ჩვენთან პრაქტიკულად მეტწილად თუ ნაწილობრივ შესრულებულად არის შეფასებული. სახელმწიფო გუნდიდან მესამე სექტორის ნაწილს იმ პროგრესს ახსენებენ, რომელზეც ყურადღება გამახვილდა ევროკომისიის შუალედურ ანგარიში, რომ ჩვენს ქვეყანას არაერთი მიმართულებით აქვს წინსვლა. Კიდევ ერთხელ ითქვა, რომ რადიკალების და მათთან აფილირებული არასამთავრობო ორგანიზაციების მიზანი ქვეყნის რეპუტაციის დაზიანება. მესამე სექტორს სრულდენდობა ოპოზიციის ნაწილი, სადაც დღეს გამოქვეყნებული შეფასების ახსნას ცდილობენ. Ben vendobi arasamtavrobebis dasqmas da argumentebs im natsilshi vendobit rom sheileba natsilobrivis shesrulebaze ipos saubari romeli sheileba evrokomissiam chatvalos srulat shesrulebulat sheileba chika ipos nakhevrat sariel da nakhevrat savse ebrulat amitom is problema ares arasamtavrobo organizatsiebs aqs shepasebis tavianti kriteriumi evrokomissia aqs tavisi me vekhropi evrokomissii shepasebas am konkretul ngoebs qola ngoze arari bunepriva saubari saubaria qolaze mdidar ngoebse aqs ertaderti mizani rom არ მოხდეს ამ გადაწყვეტილების მიღება ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ და შემდეგ ეს გამოიყენონ კიდევ ერთხელ იმისათვის რომ ავიდნენ სცენაზე და მოითხოვონ მთავრობის გადადგომა რაც გააკეთეს შარშან ივნისში რა მოხდა ყველას გახსოვთ ხომ არ მიენიჭა უსამართლოდ საქართველოს კანდიდატის სტატუსი და ზუსტად ეს ენჯოები ავიდნენ სცენაზე და ეთხოვნენ მთავრობის გადადგომას სადაც იგივე იმედი აქვს რომ დეკემბერში არ მოგვენიჭება კანდიდატის სტატუსი ეს ენჯოები კიდევ ერთხელ უნდა ავიდნენ სცენაზე და კიდევ ერთხელ უნდა მოითხოვონ ამ თავისივე მეგობარ პოლიტიკოსებთან ერთად მთავრობის გადადგომა ჩვენ იმედი გვაქვს რომ დეკემბერში კანდიდატის სტატუსი მოგვენიჭება. Რაც შეეხება მათ ამ შეფასებებს, ეს არის სრული ილუსტრაცია იმისა, რომ ისინი არიან კოლექტიური სერგორჯონი გიძელი. ევროკავშირმა გააკეთა შუალედური შეფასება, სადაც ჩანს, რომ ასოცირებულ ტრიოში საქართველოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე მეტი სამუშაო განხორციელებული რეკომენდაციების შესრულებისთვის და შესრულებული აქვს ყველაზე მეტი რეკომენდაცია. ვიცით რამდენიმე ორგანიზაცია, რომ არიან უნისონში რადიკალურ ოპოზიციასთან და ვიცით მათი საერთო მიზანი, რომ დააზიანონ საქართველოს პოზიციები ევროინტეგრაციის კუთხით. ეს სჭირდებათ იმისთვის, რომ მოახდინონ როგორმე ხელისუფლების მიმართ ნდობის შესუსტება, როგორმე დააზიანონ ხელისუფლების და ჩვენი ქვეყნის რეპუტაცია. Mesame sektoris angarishis mixedvit mkhod erti rekomendatsia shesrulebulia simdros rotsa Evrokomissia sams sakartvelos srulad shesrulebulad utvris da 7 mimartulebit miqzeul progressi amakhvilebs quratqebas. Es megin Arsavidze iqo.